Dalda, ჩვენი გადაცემა ძალიან საინტერესო გამოცემაა. ეძახება ახალი წიგნი სახელწოდებით თბილისური რეტროსპექტივა. ამკრებული მოიცავს თბილისის უნიკალურ რუკებს, იშვიათ ფოტოებს, უცხოელი მოგზაურობის თავისთილებებს, ჩვენი ქალაქის შესახებ და თბილისურ ულამაზეს ჩანახატებს. ჩვენი სტუმრები გახლავონ ავტორი მირიან ხოშტაიშვილი და სიტი ინსტიტუტის საქართველოს დირექტორი, გამოცემის ავტორი ასევე მამუკა საუკოძე. დილომშვიდობისა, მადლობა. Ახლა უყურებთ სანამ შემოხვით ეთერში და ესე ამ აღმოხდა რომ რას დაგვიმსგავსი ეს ულამაზესი ქალაქი თქო. Რას ნახავს ადამიანი რომელიც ამ წიგს ხელში აიღებს ძალიან საინტერესო წიგს, გადახედავთ ჩემსავით თვალშეავლებს და ძალიან შთამბეჭდავია, რას გაიგებს ახალს ჩვენს ქალაქს, ჩვენს ზედაქალაქს. Ძალიან ბევრ საინტერესო ინფორმაციას გაიგებს ახალს. Ფართო საზოგადოებისთვის ჯერ კიდევ უცნობს, დაწყებული უნიკალური რუკებიდან გაგრძელებული იშვიათი ფოტოებით და ჩანახატებით თბილისის შესახებ. Რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და მთავარი ამ ალბომის გადახედვის შემდეგ, იგი ნებისმიერი დამთვალიერებელი თვალს გადაავლებს თბილისის განვითარების ისტორიას, როგორ ვითარდებოდა ქალაქი, როგორ იძენდა ახალუბნებს და როგორ ითვისებდა მის გარშემო არსებულ დასახლებულ პუნქტებს. Როგორ შეკრიბეთ ეს ინფორმაცია საინტერესოა რა წყაროების მიხედვით, რა წყაროებზე დააყრდნობით, ბატონო მამუკა, რომ მოგვიყვეთ. Ახლა მე არჩევს გადავხედე და აი ვახუშტისთეული გეგმიდან მოყოლებული 1968 წლის ჩათვლი თბილისის გეგმები არის შესული. Ხო, საოცარია, მაგრამ მართლა აქამდე ამ გამოცემამდე ეს პირველი გამოცემა არის, აი ეს ერთად თავმოყრილი თბილისის შესახებ რუკები. Წლების განმავლობაში გამოცემული და საუკუნეების განმავლობაში არ ყოფილა, რაც ძალიან საკვირველი იყო. Ყოველთვის მიკვირდა ხოლმე, იმიტომ რომ ფრაგმენტულად ჩვენ ამ რუკებს ვაწყდებით ხოლმე, ახლა ინტერნეტში შეგვიძლია ეს ყველაფერი ვნახოთ. აქ არაფერი საოცარი არ არის, მაგრამ ახლა მუშაობის პროცესში მირიანთან ერთად ამოვიდა ისეთი რუკები, თქვა, რომლებზეც წარმოდგენა და არც ააგდა და არც უნახავს ალბათ არავის. Პირველად ნახა დღის სინათლე აი ამ მასალამ, ამ დოკუმენტურმა მასალამ თბილისზე და ვფიქრობ, რომ აი ეს ერთად ქრონოლოგიურად შეკრებილი, სისტემატიზირებული ძალიან საინტერესო რამ არის, რაც მართლაც აი თვალს გაგადევნებინებთ, როგორ აი ვახუშტისეული მე-18 საუკუნის 1735 წლის რუკა არის ეს. აი იქიდან მოყოლებული როგორ განვითარდა ეს ქალაქი და ეს ხო ახლა ფაქტობრივი მასალაა, ხო, შელამაზება აღჭირდება, ეს არის ის მართლა როგორც ჩვენს თვალწინ თქვა აი ამ წიგნის ამ ალბომის შეხედვისას ნახავთ როგორ ვითარდებოდა ქალაქი და რა სახე მიიღო ახლა სხვა საკითხია. Სად იყო დაცული მასალები, როგორ მოხდა შეგროვება, იმიტომ რომ აი მართლაც ბევრი ამიქცნება ესე ძას პირველად ნახავს ამ დამთვალიერებელ წიგში. Დიახ, მასალების დიდი ნაწილი დაცული არის ეროვნულ ბიბლიოთეკაში. ეროვნულ ბიბლიოთეკის გარდა არის თბილისის ისტორიის მუზეუმის დოკუმენტები გამოყენებული და ასევე არის საისტორიო არქივის დოკუმენტები გამოყენებული. რა თქმა უნდა, დაცულია ორიგინალები და გარდა კარტოგრაფების, ვთქვათ, ესე საზოგადოებამ არ იცოდა ამ დოკუმენტების შესახებ. გარდა ამისა, ფოტოების დიდი ნაწილი ასევე ეროვნული ბიბლიოთეკის ფონდებიდან არის და ეს ფოტოები ჩვენ ორიგინალის სახით გვაქვს. იცით რომ ჩვენ გვაქვს ძალიან მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ პროექტი ფოტომატიანი ივერიელი და იმ ფოტომატიანში უკვე ბოლო წლების განმავლობაში ძალიან ბევრი ფოტო შემოემატა კერძო კოლექციიდან, რომელი ფოტოების ჩვენ დოკუმენტურ მასალას გვიდებს იმის შესახებ, როგორი იყო, ну, ამ შემთხვევაში კონკრეტულად ჩვენი ქალაქი. მათი არქიტექტურა, ყოფა, ეთნოგრაფიული ყოფა, ქუჩების განლაგება და ასე შემდეგ. გამოცემა არის ორენოვანი, ხო? რაც ძალიან მნიშვნელოვანია, უცხოელებს აქვთ საშუალება, თქვა, გაეცნო. Იცით რა, სწორი შენიშნა, იმიტომ რომ ეს არ ამხოლოდ, თქვა, სპეციალისტებზე და თქო ექსპერტებზია გათვლილი და ალბათ ხელოვნებაცოდნეებისთვის, არქიტექტორებისთვის, ურბანისტებისთვის, ისტორიკოსებისთვის ეს მართლაც სამაგიდო წიგნად შეიძლება იქცეს და იქცევა კიდევაც დარწმუნებული ვარ. Არამედ ეს სასაჩუქრედა ძალიან კარგი რამ არის თბილისის სტუმრებისთვის, მათთვის, ვინც დაინტერესებულია თბილისის ისტორიით და კულტურით. დიახ, უნიკალური ფოტომასალა არის, როგორც თავში აღნიშნეთ შესული წიგში. რას ამბობენ უცხოელები საქართველოსა, ასევე უცხოელი ფოტოგრაფების მიერ გადაღებული ფოტოები, აი ამის შესახებაც რომ გვესაუბრეთ, ბატონო. ეს ძალიან მნიშვნელოვანია და
და საინტერესო ჩვენი სურვილი იყო რომ საზოგადოებისთვის გაგვეცნო ის ინფორმაცია რაც დაგროვილი არსებობს ჩვენთან მაგრამ ასე მასშტაბურად არ არის გავრცელებული უცხოელების თბილისის შესახებ და აქ არის შუა საუკუნეების მოგზაურები მისიონერები ვაჭრები რომლებიც წერენ ჩვენი ქალაქის შესახებ მისი აღწერილობის მისი ყოფის კულტურის ეთნიკური შემადგენლობის და სხვა და სხვა და აი ეს ყველა პრაქტიკულად არის დოკუმენტური მასალა როგორი იყო ჩვენი ქალაქი და ყველაზე მთავარი აქ არის ის რომ აი რეტროსპექტივა სწორედ ამიტომ ქვია რომ აი ჩვენ რეტროსპექტივას ვადევნებთ თვალს ქალაქის განვითარებისას და როგორ ფორმებს იცვლის ხო მოგეხსენება თბილისის აქ უდიდესი ისტორია ის არ ყოფილა მხოლოდ ქართლის ცენტრი ან თქვა საქართველოს დედაქალაქი ის პრაქტიკულად საუკუნეების მანძილზე წარმოადგენდა ამიერკავკასიის ცენტრს როგორც კულტურული თვალსაზრისით ასევე ეკონომიკური თვალსაზრისით ამიტომაც აქ უამრავი ადამიანი იყრიდა თავს ევროპული მოგზაურებიდან დაწყებული თქვა აზიის სხვადასხვა ქვეყნების მისიონერებით გაგზელებული და დიპლომატებით და აი სწორედ მათი თვალით დანახული და შემდეგ ეს შეჯამებული არის ძალიან საინტერესო დაკვირვების მასალა და რა არის ყველაზე მნიშვნელოვანი რაც და გამახსოვრდა თქვა უცხოელების შეფასები და რას აბობენ თბილისზე ისეც განსაკუთრებულს რაც შეიძლება დღეს ჩვენთვის იყოს ძალიან აქტუალური და საინტერესო. ბევრი რამ არის ახლა ბუნებრივია ძალიან საინტერესო, ნუ აბანოებთან დაკავშირებით ძალიან პრაქტიკულად ყველა უცხოელი წერს თბილისის შემომსაზრულ ღობესთან დაკავშირებითაც იყო ხო, მახსოვს მე თქვა თუ არ მეშლება ტურნეფორის სიყო რა ქვია მოგონებები ანუ ცხოვრების ყაიდის წესი და აი ყველაფერი ის რას ალბათ იმ დროინდელ როცა კითხულობ მართლა ფანტასტიკურია ხო ანუ პრაქტიკულად გიცოცხლებენ ეს ადამიანები იმ დროინდელი თბილისის ყოფას და ბევრი ფაქტი ჩვენთვის უცნობი იყო აი მაგალითად უამრავი ადამიანი მათ შორის ჩვენი მოქალაქე ანუ ცხოველთა ის ხოლმე შარდენზე გასართობა და კაფეები და ძალიან ცოტა მის ალბათ რომ შარდენი იყო მათ შორის ერთ-ერთი ვინც ჩვენი ქალაქი დახტოვანებს შემდგომ დაწერა არაერთი და მაგა პედა გრავიურაც გაატარა შარდენზე გადამეშალა კი ბატონო და ამიტომ და ბევრი ასეთი რა თქმა უნდა დიახთა ერთ დავამატებ რომ აი საინტერესოა რუკების ნაწილი კიდევ ერთ მნიშვნელოვან მიმართულებით მაგალითად ჩვენ გვაქვს ვახუშტის შემდეგ რამოდენიმე რუკა და მათ შორის არის 1809 წელს სამხედრო საბჭოს რუსეთის იმპერიის სამხედრო საბჭოს მიერ გაკეთებული რუკა და მოიაზრებს თბილისს რომელიც არის პრაქტიკულად გარეუბნით უკვე აი ეს დღევანდელი კოტე აფხაზის ქუჩა გარეუბნად ითვლება და ეს არის საინტერესო რომ დღევანდელ თაობას არ წარმოუდგენია რომ შეიძლება თავისუფლების მოედანი ერთ დროს გარეუბანი ყოფილიყო მეცაც გეტყვით დღევანდელ თაობას ალბათ არ წარმოუდგენია აქ რომ ნახავს რომ დღევანდელი უნივერსიტეტი რომელიც ერთ-ერთი ყველაზე ელიტარული აღდგენილია დღეს თუ შეიძლება ეს ხო კაცრი გარეუბანი და ამოსტინად უსმენდი ერთ-ერთ გადაცემას რომ არსებდნენ სანამ ორთით იქნებოდა იქ სხვა კუთხით აშენდა და ფიქრობდნენ თურმე სად გადახვიდეს ეს ხალხი რა უნდა ფიქრო აშენებდნენ ეს იყო სერიოზული საუბარია ვაკეზე ხო და არამც თუ ვაკე პლატა აგერ თავისუფლების მოედანი იყო გავაგზელოთ აგერ აღმაშენებლის გამზირი ხო პლეხანოვი აბსოლუტურად ბაღები და ბოსტნები იყო იცი თქვენ თბილისური კოლონია ერქვა შემდეგ უკვე გერმანელების კოლონია და შემდეგ როგორ ვითარდება ამას ჩვენ აი თვალს ვადევნებთ ამ როგორ იზრდება ფართობი როგორ იზრდება და როგორ იღებს განაშენიანების სახეს ჩვენ თვალს ვადევნებთ აი ამ რუკების აბა რომელი იყო ცენტრი რომელი უბანი ითვლებოდა ცენტრი კალა იყო კალა აბლაბარი ეს არის საიდანაც იწყება აი ვახუშტისეულ ხიც ვახუშტისეულ რუკას რო გადავხედოთ და ვინახავთ ჩვენ რო კალა აბლაბარი აი ეს მეტეხის მხარე და ისანი ქაშვეთამდეც გარკვეული განაშენიანება არის და შემდეგ უკვე იწყება აი გარეთუბანი რაც ახსენა ამ წუთში მირიანმა ეს არის 1809 წლის რუკაზე უკვე გარეთუბნის დაგეგმარება შეიმჩნევა. გარეთუბანი ეს არის რუსთაველი, აი როცა უკვე კი და სადღაცა რუსთაველის მოედნის უბრალოდ თავისუფლების მოედნის ჩამოყალიბება სადღაცა აი 1840-50-იანი წლები ჩვენ უკვე თვალს ვადევნებთ რუსთაველი როგორ ვითარდება. ანუ უამრავი ობიექტები ალექსანდრეს ბაღი, მე ყოფილი მეფის ნაცვლის სასახლის ბაღი, დღევანდელი მოსავლე ახალგაზრდობის სასახლის ბაღი. მათ შორის ბევრი ბაღი არის ყოფილი დედოფლის და მეფეების ბაღების ადგილას.
Dar ai ძალიან საინტერესო ისტორია ახლა ამის მოყოლა ასეთ ფორმატში კი არა ალბათ არ მოგვეზდება ძალიან საინტერესოა მართლა ალბათ ნებისმიერი მოქალაქისთვის დასტუმრებისა და ორენოვანია თანა ძალიან კარგი რა თქმა უნდა ზენტრო შეიძლება არაჩვეულებრივი საჩუქარი იყოს ვიზიტორისთვის ფორმატიც ის ის შეურჩიეთ კი რომ აი ნამდვილად აი გააცნო ქალაქი აი შესანიშნავი საჩუქარი იქნება თუმცა მე მგონი ჩვენც არ ვიცნობთ კარგად თბილისელები ბევრი ჩვენგან ვიცნობთ ბევრი აღმოჩენა იქნება რაც ახლა თქვენ მცირედ ბძანეთ და ბევრი სიახლე იყო უფრო სადარი წიგში ბუნებრივია როგორ სადაც ხოვრობთ იმ ქალაქზე გვაქვს საუბარი როგორ გახდა ეს ქალაქი ესეთი და ამგვარი როგორ დღეს გვაქვს კი რა თქმა უნდა ეს ძალიან და აქ არის პლუს საბჭოთა პერიოდის და საბჭოთა პერიოდში როგორ ხდება დაგეგმარება როგორ თქვათ ხდება გენერალური გეგმების შედგენა და სივრცითი გამოყენება და ათვისება სივრცების აი თქვათ შორის აქაც არის ეს მასალა წარმოდგენილი და მე-20 საუკუნესაც გადაავლებს დამთვალიერებელს აი დიღმის საბუთალოს და ვაკის განვითარება და განაშენიანება 50-იანი 60-იანი 70-იანი წლები აქ ძალიან კარგია ყველაზე ესეთი აღშენებლობითი და განაშენებით პერიოდი რა პერიოდია თქვენი მონაცემებით ვიცხება რომ ფართოდ იწება უკვე გეგმები და განაშენიანება ორი ეტაპია ეს არის პირველი მე-19 საუკუნის მეორე ნახევარი აი როდესაც უკვე ყავს ქალაქს თავარი არქიტექტორი როდესაც იგეგმება ქალაქის განშტო მეორე ეტაპი არის უკვე საბჭოთა პერიოდის დამყარებიდან დაახლოებით ეს არის 30-იანი წლები და შემდეგ 50-იანი წლები მეორე მსოფლიოების დასრულების შემდეგ შესაძლოა პირველი გეგმა თბილისის ეს არის 1934 წელი დათარიღებული ანუ პირველად უკვე გააზრებულად როგორ ხდება საბჭოთა პერიოდში გენერალური გეგმის მიხედვით ქალაქის განაშენიანება და უამრავი სიახლე აი მაშინ შემოვიდა მათ შორის თქვა ისეთი რამ რაც არის მტკვრის სანაპიროების გზატკეცილებად გადაქცევა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ იქ თბილისის ზღვის მიმდებარედ განაშენიანებაზეც იყო ლაპარაკი და ბევრი აი მსგავსი რამ ასე რომ მართლაც ვეთანხმები მირიანს რომ ეს ეტაპებად იყო და შეიძლება რომ 30-იან წლებიდან ჩვენ დავარქვათ რომ ახალი ტალღა იყო უკვე განაშენიანება ტალღა არა ხიდების ფოტოები და ჩემთვის ძალიან აღვიცეთ ეს ერთი აღმოჩენა იყო დღევანდელი ბართაშვილის ხიდი კინის კონსტრუქცია კინის კონსტრუქციით და საინტერესო ის არის რომ თბილისმა რამდენჯერმე შეიცვალა იერსახე და აბსოლუტურად სხვადასხვა ქალაქად იქცა და ნუ დღეს თუ ვიცით რომ აივნიანი ქალაქია ძველი თბილისი რეალურად იყო ბანიანი სახლების აი ქალაქი შეფენილი ფის ფერდობებზე აი თუ ნახავთ ახლა სხვა შორის აი იტალიაში არის ბევრი ქალაქი ასეთი რომ ფერდობზე შეფენილია თქვა ერთი სახლის აივანი არის მეორე სახლის სახურავი და აი ესეთი ფორმატის დასახლება იყო მოკლედ ეს საინტერესოა თბილისის მაცხოვრებლები ამ ცვლილებებს როგორ ეგუებოდნენ ახლა ხო არის ხოლმე სულ რაღაცა 100-ით სხვადასხვაობა და პოლემიკა ვთქვა შენებლობებთან დაკავშირებით აი საინტერესოა საუკუნეების განმავლობაში ეს როგორ ხდებოდა ხო რა თქმა უნდა ალბათ არის გარკვეული წყაროებიც ხო რომელიც ამას გვეუბნება თუმცა ხო ძნელი გამოკითხვის შედარება იქ რა ხდებოდა ეს ინფორმაცია არ შეგხვედრიათ ამ წიგზე მოდი ვიცით რა არის ბევრი ინფორმაცია არის ბუნებრივია და ამ ინფორმაციებს ჩვენ ხო ახარისხებდით იმის მიხედვით თუ რა ინტერესი იყო ამ ალბომთან დაკავშირებით თორე ეროვნული ბიბლიოთეკაში რო შევიდეთ და საცავებში ალბათ იქიდან გამოსვლა არ მოგვიდა. მაგას ალბათ წიგნები და სჭირდება. ალბათ რა არის? ბოლო გეგმა არის 1968 წლის, ხო, რაც ჩავხედე ეს არჩევში თუ სწორად მახსოვს, რაც შევიდა გამოცემაში. ბოლო გეგმა არის 2020 წლის. მე გახლავართ მათ შორის ჩემი კომპანია თბილისის გენგების ახალი გენგების ავტორი. ანუ 2020 წლისაც არის შესული. 2020 წლისაც არის დღეს რა მდგომარეობა არის, იმიტომ რომ ჩვენ რაზეც მუშაობდით გენგიგმაზე საბაზისო რუკა ჩვენ აქ ავსახეთ ის რეალობა რომელიც დღეს არის. ძალიან დიდი მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო ეს გამოცემა და მართლაც ურჩევდი ყველას რომ გაეცნო. 30 რიცხვში 5 საათზე არის საკრებულოში ოფიციალური პრეზენტაცია და საკრებულოში მოხდება წარდგენა. აუცილებლად, ძალიან საინტერესო გამოცემაა. შევახსენოთ ჩვენს მენელს რომ თბილისურ რეტროსპექტივა ესეთი გამოცემა ალბომი გამოიცა და სადაც მომრავი რამეა ჩვენ დედაქალაქზე და ჩვენი სტუმრები გახდნენ გამომცემლები აი ამ გამოცემისა, ბირიან ხოსტაიშვილი და მამუკა საუკუნძე.